შუახევში საახალხო დღესასწაული შუახევობა გაიმართა ღონისძიებაზე. ტრადიციულად წარმოდგენილი იყო ხეობებისთვის დამახასიათებელი კერძები, ეთნოგრაფიული ნიმუშები, ყოფითი და სამეურნეო ტრადიციები. ადგილობრივებსა და მოწვეულ სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ადგილზე დაეგემოვნებინათ ადგილობრივი სამზარეულო, გაცნობოდნენ სახელოსნოების ტრადიციებს. გაიმართა ფოლკლორული ანსამბლების კონცერტი და სპორტული ღონისძიებები. დღესასწაული სათავეს 1982 წლიდან იღებს. შუახევობა მინდა მოგილოცოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული, სახალხო ზეიმი. ძალიან ბევრი ადამიანია შეკრებილი და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მომავალმა თაობებმა იცოდეს ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები და რა თქმა უნდა ამ დღესასწაულებს მაქსიმალურად უნდა მოუხდინოთ.